ამბავი, რომელიც რომელსაც აქვს ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ადგილი, ეს გახლავთ ფოლკლორის ეროვნული ცენტრის ამბავი, რომელსაც გუშინ კომპოზიტორ ნოდარ გიგაურის საღამო შედგა ღონისძიებაში სხვადასხვა თაობის მომღერლებმა მიიღეს მონაწილეობა მრავალფეროვანი საკონცერტო პროგრამა, კომპოზიტორის ცნობილ სიმღერებს აერთიანებდა და მათ შორის იყო მსმენელისთვის კარგად ნაცნობი და საყვარელი კომპოზიცია „ძველი ჰანგი“. Ძალიან მიხარია რომ შედგა ეს არაჩვეულებრივად საინტერესო საღამო, იმიტომ რომ ის ეძღვნება ძალიან დიდი ეპოქის წარმომადგენელს, ძალიან საინტერესო კომპოზიტორს ბატონ ნოდარ გიგაურს, საინტერესოს თავისი მუსიკალური ენით, თავისი არაჩვეულებრივი აზროვნებით, როგორც დიდი მელოდისტი, ისე შემიძლია მოიხსენიო ბატონი ნოდარი. უზომოდ ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, რადგანაც ავის სრულეოცნება და ჩავატარეთ შესანიშნავი ქართველი კომპოზიტორის ბატონი ნოდარ გიგაურის შემოქმედებითი საღამო. ნოდარ გიგაურზე საუბარი არის ძალიან მრავალმხრივი, ძალიან დიდი შემოქმედი იყო ბატონი ნოდარი და არაფერ შეიძლება ქართველმა ადამიანმა არ იცოდეს მისი სიმღერები.